მოგესალმებით სულ ყველას, ესაა არხი ლუკა კაპანაძე TV და დღეს გადავიღებთ ვიდეოს თუ როგორ უნდა გავაკეთოთ ქიწიზე ფული. ქიწი არის ესეთი ფულის აპარატი, სადაც შეგვიძლია დავრიცხოთ და მერე ტანკი ონლაინში ან რამე ესეთ თამაშში ჩავრიცხოთ. და დღეს გასწავლით თუ როგორ უნდა დავრიცხოთ ფული უფასოდ, გავაორმაგოთ ჩვენი ფული ყოველ დღე უფასოდ. ეს ბაგი აქვს ქივის და ერთი ბევრი რუსის ნომერია, მაგრამ არ ვრისკავდი და მერე ერთ-ერთმა ცნობილმა ქართველმა იუთუბერმა დადო ვიდეო როგორ დავჰაკოთ და მეც მინდოდა რომ გადამეღო და ჩემ არხზე დამედო. ეს ჩვენი პირველი ვიდეოა. კიდე მინდა თამაშების გადაღება, ტანკი ონლაინესი, Clash Royale-ის, Clash of Clans-ის და რავი ბევრის. და ამიტომ, რავი, დამიწერეთ კომენტარებში რა გადავიღო. და ესაა ჩვენი ქივი, სადაც გვაქვს 10 რუბლი და ეხლა უნდა გავგზავნოთ, აი ეგ ვაწვევით, აი ეგ რო არის ტრანსფერ, მერე თუ ქიწი აქაუნტ და მერე ესე უნდა გავაკეთოთ, ნაბიჯ-ნაბიჯ მომყევით, ესაა რაღაც დაბაგული ნომერი. ერთი წუთით ფურცელზე მიწერია და აქ ავიღებ. ეს და ეს. ესე იგი ეს იქნება description-ში. აქ ჩავწეროთ 10, მინიმალური არის 10 უნდა გავგზავნოთ და გაგვიორმაგდება ოღონდ რამოდენიმე წამში. Pay yes და ეხლა ვნახოთ რა გამოვა ამით. იმედი მაქვს რომ მომივა, იმიტომ რომ როცა ვცადე მომივიდა, აი გაიგზავნაო მითხრა და ეხლა ვარესტარტოთ ჩვენ, მოგვივა თუ არა ვნახოთ და რამდენ წუთში მოგვივა, ეგეც ვნახოთ. აჰა, უკვე მოგვივიდა 20 რუბლი, 10 გავგზავნეთ, 20 მოგვივიდა, ძალიან მაგარია. რადგან როდესაც 10 გაგზავნი, 20 რომ მოგივა, რავი, მაგარია. და დღეში მგონი ერთხელ შეიძლება და იმიტომ რომ არ უთქვამს იმ იუთუბერს, რომელზეც ვნახე და მე კიდე გარისკვა არ მინდა. და ესე მერე შეიძლება ერთი 5 ლარი კიდე ჩავრიცხო და როდესაც ჩავრიცხავ, მერე მთლიანად გავგზავნი და მთლიანად გამიორმაგდება, იმიტომ რომ ესე ცოტა როცა გაქვს, ცოტა რთულია აგროვება, ერთი 500 რუბლამდე ისე ავალ არ დავხარჯო, მერე 1000-ზე ავალ და ეგრე. თქვენც იმედია მოგეწონებათ ვიდეო, თუ მოგეწონათ და გამოგივიდათ დაალაიქეთ, დაწერეთ კომენტარებში რა თამაში გინდათ გადავიღო. დაიმახსოვრეთ, მინიმალურია 10 რუბლი, მაქსიმალური არ მახსოვს, არ მახსოვს, მაქსიმალური ალბათ არა აქვს მაქსიმალური. და მომავალ შეხვედრამდე იმედია მოგეწონათ ვიდეო და ნახვამდის დამიწერეთ კომენტარებში რა თამაშის რა გინდათ ნახოთ. ნახვამდის.